თბილისი იყო. კულტურის სამინისტრომის დაქვემდებარებაში არსებული ავარიული შენობების რეაბილიტაციას იწყებს. სარესტავრაციო შენობათა სიაშია სამხატრო აკადემია, ვახტანგ ჭაბუკიანის საბალეტო ხელოვნების სახელმწიფო სასწავლებელი, მიქელაძის სახელობის თოჯინების პროფესიული თეატრი, ეროვნული მუსიკალური ცენტრი, მუსკომედიის თეატრი, შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი, მესხეთის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრი, თბილისის პეტროს ადამიანის სახელობის სომხური თეატრი, ჰეიდარ ალიევის სახელობის აზერბაიჯანული პროფესიული დრამატული თეატრი და ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლის ნიჭიერთა 10 წლედი. როგორც კულტურის მინისტრი მიხეილ გიორგაძე აცხადებს, სარეაბილიტაციო პროგრამა 3 წელი გაგრძელდება. პირველ წელს მხოლოდ 4 მილიონი ლარი დაიხარჯება. ასე გაგრძელება ნამდვილად შეუძლებელია და კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისკენ, რომ აი ამ მკვდარი წერტილიდან, როდესაც არაფერი არ კეთდება, რაღაცნაირად დავიძრათ. დიდი იმედი მაქვს, რომ ტოჯინების თეატრს წლის ბოლომდე დავუმთავრებთ და ჩვენ ვფიქრობთ იმას, რომ არ ვიყოთ მხოლოდ ასე ვთქვათ სახელმწიფო ბიუჯეტზე დამოკიდებულები, ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ ალტერნატიული დაფინანსების წყაროების მოძიებაზე. ეროვნული მუსიკალური ცენტრის სამხატრო ხელმძღვანელის ნიკოლოზ რაჭველის განმარტებით, მუსიკალური ცენტრის შენობაში უმძიმესი მდგომარეობა არის, გამოც საქმის შესრულება შეუძლებელია. ძალიან ძლიერმა ქარმა და შემდგომ წვიმამ დააზიანა სახურავი იმდენად, რომ ჩამოვიდა წყალი და ინსტრუმენტების იქ დატოვება სცენაზე პრაქტიკულად ჩვენთვის შეუძლებელი გახდა. თან ისეთ მორკეულია ყველაფერი და შიგადაში ცვივა, ნატეხები და უშუალოდ თაბაშირის, ქვის, ბლოკის, აგურის რა მასალაც არის თავის დროზე გამოყენებული და არაერთხელ გადავრჩით ღვთისწყალობით და უშუალოდ მოხვდა ინსტრუმენტს და ასცდა მასზე შემსრულებელს. როგორც თოჯინების თეატრის დირექტორი აცხადებს, იმის გამო, რომ თეატრის შენობა ავარიულ მდგომარეობაშია, მათ სხვა შენობის დაქირავება უწევთ. ჩვენი თეატრის შენობა არის გამოსული წყობიდან ტექნიკურად, ვიზუალურად, ყველანაირად. ყველგან ჩამოდის წყალი და დაშლილია ნებისმიერი, აი რა გითხრათ, ისქნება დარბაზი, სცენა. როგორც კულტურის სამინისტროში განაცხადეს, რეაბილიტაციის პროგრამა რამდენიმე ეტაპს გულისხმობს. ავარიული ნაგებობების შესახებ მასალის შეგროვება უკვე დაწყებულია. კულტურის სამინისტრო ეტაპობრივად რეგიონებში არსებული ავარიული შენობების რეაბილიტაციასაც გეგმავს. თბილისი იყო.